მანანა მაისურაძის წიგნის დროსის წამების ქართული თარგმანის წარდგინებას ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა უმასპინძლა. გამოცემა გარდაცვლილი ავტორის ხსოვნას მიეძღვნა. ნაშრომი სირიულიდან ქართულ ენაზე თარგმნილ ჰაგიოგრაფიული ჟანრის თხზულებას წარმოადგენს. ტექსტი ბერძნულ ენაზე მეოთხე-მეხუთე საუკუნეებში ანონიმი ავტორის მიერ შეიქმნა და იოანე ოქროპირის ჰომილიასა და იოანე მოციქულის აპოკრიფულ აქტებზეა დამყარებული. როგორც ღონისძიებაზე გახდა ცნობილი, ბერძნული ვერსია დღესდღეობით დაკარგულია. Სწორედ ამიტომ აღნიშნული თარგმანი განსაკუთრებული მნიშვნელობისაა. Ხსოვნება წინა ათონურ პერიოდში არის შექმნილი, ნათარგმნია სირიულ ენაზე და ქალბატონი მანანა ძანდებოდა სწორედ სირიული სპეციალისტი. მან ფუნდამენტურად შეისწავლა ეს თხზულება, გამოცემას ერთვის ლექსიკონი სირიულ ენაზე, ასევე ქართულ სირიული ლექსიკონი. ქართულ სირიული ურთიერთობები საერთოდ ცოტა გვაქვს ძალიან და ისედაც ცოტა ხალხი მუშაობს ამ მიმართულებით და ნაშრომების და გამოკვლევებით ცოტა გვაქვს. ჩემთვის აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც სამეცნიერო თვალსაზრისით ამას გამოსვლას, მაგრამ პირველ რიგში სწორედ მრავალ ემოციური თვალსაზრისით. მე და ჩემმა მეუღლემ აქ გავიცანით 11-20 წელიწადი აქ მუშაობდით ერთად.